დააფიქსირეთ პოზიცია. ანუ თქვენ ეწინააღმდეგებით ამერიკასთან უვიზო მიმოსვლას? ეწინააღმდეგებით ამერიკული ინვესტიციების საქართველოში შემოტანას? ანუ თქვენ წინააღმდეგი ხართ იმის, რომ ქართველი ახალგაზრდები წავიდნენ ამერიკაში და განათლება მიიღონ? ხო არ შეიძლება ყველაფერზე ილაპარაკო გარდა იმ რეალური შინაარსისა, რაც დევს ამ დოკუმენტში. და ეს შინაარსი დევს, რაც მე ჩამოგითვალეთ. დევს მეტი ღრმა თანამშრომლობის შინაარსი ამერიკასთან. აი ამ პოზიციებზე გაეცით თქვენც იქ კალაძე რო რა გამოდის რაღაც სისულელეებს იძახის ის სხვა ადამიანები. ყველამ ამას გაეცით პასუხი. პასუხი მჭირდება და ყველას გვაინტერესებს. დააფიქსირეთ კი ან არა. დააფიქსირეთ, რომ თქვენ წინააღმდეგი ხართ ამერიკასთან უვიზო მიმოსვლის, რომ ამერიკული ინვესტიციების წინააღმდეგი ხართ. დააფიქსირეთ და კიდევ ერთხელ მთავარ კითხვას გაგიმეორებთ. როდის უფრო დაცულია საქართველოში მშვიდობა? ძლიერ მეგობრებთან ერთად თუ მარტო მიტოვებული მტრის კლანჭებში გადასაყლაპად?